Olimpia! Ეს ესპანეთში ქართული მაფიის წინააღმდეგ ჩატარებული ერთ-ერთი ბოლო სპეცოპერაცია. მძარცველთა დაჯგუფება ეროვნულმა პოლიციამ და სამოქალაქო გვარდიამ აიყვანა. ესპანური მედიის ცნობით, ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გაიზარდა სახლებში ძარცვის შემთხვევები. მათ უმეტესობას პრესა ქართულ ორგანიზებულ დანაშაულებრივ დაჯგუფებებს უკავშირებს. ქართველების მიერ სახლების ძარცვა ესპანური ტელევიზიის ცენტრალურ თემად იქცა. უსაფრთხოების ექსპერტმა პირდაპირ ეთერში ჩემოდნით მიიტანა ის ხელსაწყოები, რომლებსაც ქართული დაჯგუფებები ძარცვისთვის იყენებენ. ეს არის იმ მოწყობილობების ფართო სპექტრი, რომლებსაც ქურდები იყენებენ სახლებში შესასვლელად. ზოგიერთი მათგანი ძალიან მარტივია, მაკრატელი ან ჩაქუჩი, მაგრამ კარგად გამოცდილ დაჯგუფებებს აქვთ ძალიან დახვეწილი აღჭურვილობა, როგორიცაა თვალთვალის შუქურები, სპეციალური დეტექტორები, ელექტრონული მოწყობილობები. აქ ეს ადამიანები თავს კომფორტულად გრძნობენ. სახლების ქურდობაში ეჭმიტანილთა დიდ ნაწილს 24 საათში ათავისუფლებენ. ჯიბის ქურდებს 2 საათსაც არ აყოვნებენ. აქაურ ციხეებს ისინი სამოარსკვლავიან სასტუმროებად მოიხსენიებენ. ამიტომით დანაშაულთან გამკლავება მსოფლიოს არცერთ პოლიციას არ შეუძლია. ქართულ დანაშაულებრივ დაჯგუფებებს ესპანეთის ციხე არ აშინებთ. ამ დასკვნამდე მივიდნენ ექსპერტები მას შემდეგ, რაც პირდაპირ ეთერში გასაჯაროვდა ერთ-ერთი სისხლის სამართლის საქმის მტკიცებულება. საუბარია სატელეფონო მიმოწერაზე. მოკლედაქსტური შეტყობინებების ავტორს ესპანელი ექსპერტი ქართული მაფიის ბოსად მოიხსენიებს, თუმცა მის ვინაობას არ ასაჯაროებს. ჩამოდი ესპანეთში, აქ ძალიან კარგი პოლიცია, გაჭმევენ, გასმევენ. ციხეში ატარებ რამდენიმე დღეს, მიგიყვანენ მოსამართლესთან, გაგათავისუფლებენ და საქმის განხილვამდე, რომელიც ძალიან გვიან იწყება, შეიძლება 2-3 წლის შემდეგ და ამ დროს შენ ვეღარც გიპოვიან. ჩამოდი აქ. ესპანური მედია წერს იმასაც, რომ ქართული დაჯგუფებების სამიზნე არაერთი ცნობილი ადამიანი გახდა, მათ შორის არიან კლუბ ბარსელონას ფეხბურთელები. მძარცველების სამიზნე გახდა პიერ ემერიკ აუბამეიანგი. ის სახლში მეუღლესთან და ბავშვებთან ერთად იმყოფებოდა, როდესაც მძარცველები შეიჭრნენ და იარაღის მუქარი ძვირფასეულობა გაიტაცეს. ამ საქმეში ქართველების მონაწილეობა ჯერჯერობით ოფიციალურად დადასტურებული არ არის, თუმცა ადგილობრივი მედია საინტერესო პარალელებს ავლებს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ბარსას ფეხბურთელი ხდება ამ ტიპის თავდასხმის მსხვერპლი. ბარსელონაში დაფუძნებული ქართული მაფიის რამდენიმე ჯგუფმა მოაწყო თავდასხმა ჯორდი ალბას, პიკეს და არტურის საცხოვრებელ სახლებზე. სავარაუდოდ ცნობილი ადამიანების ბინების ქურდობაშიც მათი ხელი ურევია. ევროპაში მოქმედი ქართული დანაშაულებრივი ქსელის საქმიანობას კარგად იცნობს უსაფრთხოების ექსპერტი გიორგი გაბოძი. ანალიტიკოსი ასახელებს ორ მიზეზს, რის გამოც ესპანეთი ქართველი კრიმინალების თავშესაფრად იქცა. ესპანეთი არის ერთ-ერთი ლოიალური ქვეყანა სისხლის სამართლის პოლიტიკის თვალსაზრისით და ამავდროულად არის ერთ-ერთი წამყვანი განვითარებული ევროკავშირის შემადგენელი ქვეყანა. ეს ორი გარემოება ბუნებრივია შეიძლება იყოს საფუძველი იმისა, რომ ფეხი მოიკიდონ უფრო ამ ქვეყანაში. თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ ბუშინ წინ არ ჩასულან ქართველი კრიმინალები ესპანეთში და ძალიან ბევრი წლის წინ მოიკიდეს ფეხი. ამჟამად ესპანეთი ქართულ დანაშაულებრივ ჯგუფებთან დაკავშირებულ რამდენიმე საქმეს იძიებს. პრესა დაპატიმრებების სერიას არ გამორიცხავს. შესაძლოა გისოსებს მიღმა ესპანეთში მყოფი გავლენიანი კრიმინალური ავტორიტეტებიც აღმოჩნდნენ.